Ricoze მიმდინარე მასშტაბური ინფრასტრუქტურული სამუშაოების საერთაშორისო შემოწმებას ითხოვს პარტია ლელო. ანა ნაცვლიშვილის განმარტებით შესაბამისი მოთხოვნით სახელმწიფო უწყებებს უკვე მიმართეს და პასუხს 10 დღის ვადაში ელოდებიან. მისივე თქმით რიკოთან დაკავშირებით, მათ შორის უსაფრთხოების კუთხით არსებობს ბევრი შეკითხვა, რასაც აუცილებლად უნდა გაეცეს პასუხი. განცხადება გაკეთდა ცოტა ხნის წინ მართვა გუნდში. Აუცილებელია, რომ საერთაშორისო რეპუტაციის და სანდოობის მქონე პროფესიონალთა ჯგუფმა შეაფასოს რიკოთის უსაფრთხოება, ანუ ჩაატაროს უსაფრთხოების აუდიტი, გარემოს დაცვითი საკითხების აუდიტი და ცხადია ასევე ფინანსური საკითხების აუდიტირება. რიკოთი არ არის ვინმე საკუთრება, რიკოთი ეს არის ის ადგილი, რომელთაც სარგებლობს საქართველოს თითოეული მოქალაქე და ასევე ის არის საერთაშორისო ტრანზიტის ნაწილი და მისი უსაფრთხოება არის კრიტიკული მნიშვნელობის სახელმწიფოებრივი საკითხი. რატომ არის ქალბატონი ანასთვის დასაწუნი, აი დიდი ოთხეულიდან ერთ-ერთი აუდიტორული კომპანიის რეპუტაცია და რატომ არის ეს არასაკმარისი, ამ პასუხს ის გასცემს. აი ამის შემდეგ შეგვიძლია რომ ალბათ ვისაუბროთ სერიოზულად ამ მოთხოვნასთან მიმართებაში. თუკი რაიმე კონკრეტული კითხვა არსებობს, იგივე ტექნიკური, იგივე არ ვიცი, რომელიც საგნობრივ გამოკვლევას შეიძლება ექვემდებარებოდეს, ეს რასაკვირველია, შეიძლება დაისვას და გაცემული იქნეს პასუხი. მაგრამ როდესაც საკითხი ამგვარად დგება, რომ არ ვარგა დიდი ოთხეულიდან ერთ-ერთი ჩატარებული აუდიტი და სხვა უნდა ჩაატაროს, ეს რასაკვირველია, რომ აბსოლუტურად უსაფუძვლოდ გამოიყურება.